რას მომჩერები ხართ ხალხო? გაიხედეთ მარჯვნივ, ეს მთავრობის ლოჟაა. გაიხედეთ მარცხნივ, ეს დირექციის ლოჟაა. ასე ვარ მთელი დღე. უცხოელები დამყავს ექსკურსიაზე. გიდი ვარ ბატონო, გიდი. აი გიდი. რას მოვესწარი სკოლის დირექტორი ქალი? ჩამაგდეს ლოტოს კოჭივით ლოტოტრონში და აღარ ამომიღეს. იქ ხო არ დავრჩებოდი, ჩემით ამოვძვერი და ახალ ასპარეზზე გამოვედი. უცხოელები მაქვს გენაცვალე დამთავრებულია, დავიწყე გიდობა. მართალია ეხა თბილისს ჯერ არ მანდობენ. მაგრამ რაიონებში დამყავს უცხოელები ექსკურსიაზე ავტობუსით. ავტობუსი კარგი გვაქვს. 10 კაცი არის. 30 ჩინელი ეტევა. აი მაგათ პატრონს. ერთად ერთხელ მოგვივიდა ავარია და ისიც სწორედ მაშინ როცა ჩინელები მიგვყავდა. რო დაინახეს ხეს ვეჯახებით და ატყდა. და შეშინებულმა მძღოლმა გაუშვა საჭეს ხელები და რა მოხდა, რა ამბავია? ამის თქმა იყო და ბახ და გაფრინდნენ ჩინელები ფანჯრებიდან. ზოგი იქით, ზოგი აქეთ და ვინც სად დაეცა, იქვე გახსნა მაღაზია.